Rusetis president Vladimir Putin Maheli Moatzera Rusetis Federatsiis Mokalakeobis Shesakheb Gankarguleobas, Romlis Mikhedvitats, Martivdeba Rusetis Mokalakeobis Mighebis Protsesi, Akhali Regulatsiebi Echeba Pirebs, Romlebis Ojakhuri Tu Samsakhurebrivi Movaleobis Shesrulebisas, Komunikatsiistvis Iqeneben Rusul Enas, Mokalakeobis Migheba Martivdeba Matvisats, Visinatesavebis Tskhovroben An Adre Tskhovrobnen Rusetis Federatsiis Territoriaze, Imistvis Rom Survelebma Mokalakeobis Migheba Shezlon Autsilebelia Arsebul მოქალაქეობაზე უარი თქვან. Გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც რომელიმე კონკრეტულ ქვეყანას აღნიშნულ საკითხზე რუსეთის ფედერაციასთან აქვს მოლაპარაკება. საქართველოს ხელისუფლება პუტინის ახალ განკარგულებას ახალი სამართლებრივი ნორმების გატარებით შეხვდება. ასეთია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია რუსეთის კანონში შეტანილ ახალ ცვლილებებზე. მინისტრის მოადგილის დავით ზალკალიანის თქმით, უწყების იურისტები საკითხს უკვე სწავლობენ. Ეს კანონი ჩვენთვის ცნობილია, ჩვენი იურისტები მას ძალიან გულდასმით სწავლობენ. გამომდინარე იქიდან, რომ აუცილებელია გარკვეული კონტრზომები, სამართლებრივი ზომებით უნდა უპასუხოთ ამას. გარდა ამისა, მინდა ჩვენმა მოქალაქეებმა, ვისაც გარკვეულწილად აინტერესებს ეს საკითხი, იცოდნენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი აიღებენ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეობას, ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად ისინი პირისპირად კარგავენ საქართველოს მოქალაქეობას. Რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენლის სურაბ აბაშიძის თქმით, სპეციალისტებმა კარგად უნდა შეისწავლონ ის საფრთხეები, რომლებსაც რუსეთში განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილება გამოიწვევს. ეს უფრო უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან არის დაკავშირებული რუსეთის ეს გადაწყვეტილება, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ დავაკვირდეთ როგორ იმოქმედებს ეს კერძოდ აქ ჩვენში. ზოგადად ეს პროცესი მიდის 90-იანი წლებიდან, თვისებრივი ცვლილება რომ გითხრათ რაღაც ასე თქვა მოხდა ეს არ ჩანს, მაგრამ ვიმე კიდევ ერთხელ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. საპარლამენტო უმრავლესობის შეფასებით რუსეთის მიერ მოქალაქეობის მიღების გამარტივება მოულოდნელი არ იყო. ნუკრი ქანთარიას განცხადებით ეს რუსეთის გეგმის ნაწილია. რუსეთმა ეს უნებრივია რომ შემთხვევით არ გაუკეთებია. მას აქ რაღაც გარკვეული შორსმეული გეგმები და ბევრჯერ გვითქვავს ჩვენ ესა. გეგმები იმისა, რომ ის თulis რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა გავრცელდეს და განივრცოს და გაგრძელდეს რუსული პასპორტების დარიგება პოსტსაბჭოთა სივრცეში და ამას საკმაოდ ნაყოფიერად და წარმატებით აკეთებდა დღემდე. რუსეთის მოქალაქეობის მიღების პროცესის გამარტივებას საშიშს უწოდებს საპარლამენტო უმცირესობა. გიორგი კანდელაკის შეფასებით ეს ქვეყანაში დესტაბილიზაციის კიდევ ერთი მცდელობაა. პასპორტების გაცემა დე ფაქტო მაშინ, მაგრამ დე იურეთ ესე არ იყო მაშინ აღებული ოკუპირებულ აფხაზეთში. სწორედაც რომ პუტინმა დაიწყო ჯერ კიდევ შევარდნაძის მოღვაწეობის პერიოდში 2001 წლიდან, მაშინ შემოიღეს ვიზები შესაძლოა საქართველოს წინააღმდეგ. ასე რომ ეხლა უბრალოდ პუტინს, რომელიც უფრო ღიად გადავიდა ღია აგრესიაზე სხვადასხვა მეზობლების მიმართ, ამ შემთხვევაში უკრაინის მიმართ, სურს რომ უფრო მეტი ინსტრუმენტი ქონდეს ხელში, რათა შეეცადოს ვითარების დესტაბილიზაციას ამ სახელმწიფოებში, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოში. კანონმდებლობის მიხედვით, სხვა ქვეყნის მოქალაქეობის მიღება საქართველოს მოქალაქეობის დაკარგვას იწევს. იმ პირებს, რომლებიც რუსეთის მოქალაქეობას მიიღებენ, შეეძლებათ ორმაგი მოქალაქეობის მინიჭების თხოვნით პრეზიდენტს მიმართონ. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელის განმარტებით არსებობს ალტერნატივა ვიზის და ბინადრობის უფლების სახითაც. უცხო სახელმწიფოს მოქალაქეს შეუძლია ვიზის მოთხოვნით მიმართოს, ასევე მარტოს ბინადრობის მოთხოვნით, დროებითი ან მუდმივი ბინადრობის მოთხოვნით და ეს უკვე სხვადასხვა პირობებით უნდა იყოს გამყარებული. შესაბამისად შესაძლოა მას მისი რომელიმე ოჯახის წევრი იყოს საქართველოს მოქალაქე, შესაძლებელია იყოს სტუდენტი ან სამუშაო პროცესში იყოს ჩართული საქართველოს ტერიტორიაზე და ეს ყველა ეს საკითხები შესაბამისად იქნება გათვალისწინებული და ხდება ამ საკითხების გათვალისწინება ადმინისტრაციული წარმოების დროს. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტის თორნიკე შარაშენიძის შეფასებით, საქართველოს მთავრობამ მოსახლეობას რუსეთის მოქალაქეობის მიღების შედეგებზე სრულყოფილი ინფორმაცია უნდა მიაწოდოს. რა უნდა დაუპირისპიროთ სხვა გარდა იმისა, რომ მოქალაქეებს აუხსნათ ამ შემთხვევაში რა გველეს? ისევ და ისევ ჩვენი საგარეო უწყება უნდა გააქტიურდეს მაქსიმალურად ძალიან დასავლეთში ჩვენს პარტნიორებთან, რადგანაც ახლა ბუნებრივია
ამის გავსი კანონის მიღების შემდეგ ხა რუსეთს უფრო ეხნება ხელფეხი ყოფილ საბჭოთა კავშირში მოქმედებებისთვის და ჩვენ ხა დღეს თუ არა ხოლმე დადგება ჩვენი ჯერი. კამათი მის მარტოიმოცე მომდენო საკუთრ უკრაინის მიერ ვინ არის ჩვენ თუ მოლდოვა. ხა პუტინის ბლოპეს კონფერენციაზე გამომდინარე ალბათ შეიძლება მოლდოვა იყოს, მაგრამ ხა ილუზიებს ნუ მივეცემით, ბუნებრივი ხა ჩვენ ყოველთვის დღე ვართ რუსეთის დღის ასაკში ყოველთვის ვართ და ვიქნებით კიდევ ძალიან დიდხანს სამწუხაროდ ალბათ. ცვლილებები, რომლითაც რუსეთის მოქალაქეობის მიღება მარტივდება, სახელმწიფო დუმამ 4 აპრილს მიიღო. ბოლო პერიოდში ვრცელდება ინფორმაცია საქართველოს მოქალაქეების მიერ რუსული პასპორტების აღების შესახებ, რასაც საქართველოს მთავრობა უარყოფს.